მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღეს ხუთშაბათია, საღამოს რვის ნახევარი და ტრადიციულად საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების პირდაპირ ეთერშია, გადაცემა პასუხობს მოძღვარი. მე მისი წამყვანი ლურჯი მონასტრის წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური მღვდელი გურამ გალობლიშვილი გახლავართ. თქვენ შეგიძლიათ დაგვერეკოთ ნომერზე 230 15 15 და ასევე საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების Facebook გვერდზე მოგწეროთ თქვენთვის სასურველი და საინტერესო კითხვები, რომელზეც ჩვენი სტუმარი გაგცემთ პასუხს და რომელიც გახლავთ ნარიყალაზე მდებარე წმინდა ნიკოლოზის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი ზაქარია მარგალიტაძე. მოგესალმებით მამე ზაქარია. მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის. დაგვლოცეთ. მაყურებელი გვყავს ეთერში და მოვისმინოთ კითხვა. გისმენთ ეთერში ხართ დასვით კითხვა. თუ შეიძლება ესეთი შეკითხვა მაქვს. დიახ, გისმენთ. აი სახარებაში რო წერია, იცითო მამაო, რომელსაც შვილმა კვერთხის ხოვს და მორიელი მისცესო. დიახ. ხო ითხოვა, ყველაფერი შესაძლებელია შენს მიერ და ამარიდე ეს სასმისიო და რაღაცა გააკრეს ჯვარზე. გასაგებია. მადლობთ კითხვისთვის. ორი სხვადასხვა კითხვა იყო ახლა მაგ. ფაქტობრივად ერთმანეთთან კავშირში არ არის. დიახ. პირველი იყო მამამ შვილმა რო თხოვოს მამასო და გველი მისცესო. პრიანკალი. ხო, ანუ აქ ლაპარაკია მერთან დამოკიდებულებაზე ადამიანის, რომ თუ კი მამა მიცის სიყვარული შვილისა და მას არ მისცემს ღრიანკალს, არამედ სიკეთეს უყობს ყველა შემთხვევაში, მით უმეტეს ღმერთმა იცის ადამიანის შესახებ და მით უმეტეს ღმერთი წყალობს ადამიანს ისე, რომ მისთვის ყოველთვის სიკეთე სურს. და რაც შეეხება ის მეორე კითხვა, საერთოდ სხვა კითხვაა, მაცხოვარს შეეხება. რატომ ითხოვა ამაცილეო? ხო. აცილება ჩვენ ვიცით, რომ მაცხოვარი ჭეშმარიტი ადამიანია და ჭეშმარიტი ღმერთია. კაცობრიო ბუნებას ახასიათებდა ადამიანური თვისებები. დიახ. მას წყუროდა, შიოდა, ამ შემთხვევაშიც ვთქვათ, სურდა რომ არიდებოდა თვითონ აი ეს განსაცდელი. მაგრამ მაშინვე აი ამ ადამიანურ ნება ღვთაებრივმა ნებამ გადალახა და მაშინვე ამის შემდეგ გახსოვთ, რომ ამბობს მაცხოვარი, რომ იყავ ნებაშენი. და მან შეასრულა ნება მამისა და ნება წმინდა სამებისა და აი ამ ჯვარცმით აღასრულა ადამიანების ცხონება და გამოხსნა. კი ბატონო. ესეთი კითხვა არის, გიორგი გვწერს: იესო ქრისტეს მეორედ მოსვლის შემდგომ რა ბედი ეწევა ეშმაკსო? ეშმაკის ბედი განსაზღვრულია უკვე და ის ბედი არ შეიცვლება. ის არის მკვიდრი ჯოჯოხეთის და წყვდიადის და რა თქმა უნდა ამ წყვდიადში გააგრძელებს ყოფნას და მყოფობას. კი ბატონო. შესაძლებელია რომ ეშმაკმა შეინანოს და ისევ კეთილი გახდეს, როგორც ის ერთ დროს იყო, და თუ აპატიებს და თუ შეინანებს, უფალი აპატიებსო? შეუძლებელია, იმიტომ რომ ერთხელ გამოიცადა და ეშმაკს იმიტომაც არ ხდება ეშმაკის დაბრუნება ღვთის წიაღში, რომ მას არ გააჩნია სინანულის გრძნობა. დიახ. ასევე არის ყველა ცოდვილი ადამიანი, იმიტომ არის თანაზე არის ეშმაკისა, რომ არა ცოდვების გამო. იმიტომ რომ ცოდვები არ არის ყველაზე უფრო მძიმე მდგომარეობა ადამიანის ცხოვრებაში. არ არის სინანულის არ ყოფნა, ღმერთის უარყოფა, სინანულის არ ქონდა. ესეთი კითხვა არის: ქრისტე რომ ამაღლდაო ადამიანის მსგავსი უხრწნელი სხეულით, ასეთი სხეულით რანაირად შეიძლება იყოს გარეშემოუწერელი სამების მეორე ჰიპოსტასიო? ასეთი სხეულით მაცხოვარი ამაღლდა და დაჯდა მარჯვნით მამისა. ამიტომ ამაღლებას უდიდესი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ადამიანური ბუნება ეზიარა აზიარა ღვთაებრივ სიწმინდეს და აიყვანა ცაცასუფეველში ამით. და ასე რომ თვითონ ეს ადამიანური ბუნება განაღმრთო და აი აღიყვანა ღვთის სამყოფელში. ასე რომ ეს აბსოლუტურად არ ზღუდავს მის ყოვლის მომცლეობას და მის ყველგამყოფობას და მის ჰიპოსტასურ ერთობას მამასთან. კი ბატონო. რამდენად ერევა უფალი ადამიანის პირად ცხოვრებაში მაშინ, როდესაც რამეს ვთხოვთ მატერიალური თვალსაზრისითო? ღმერთი არის მოწყალე მამა და ეკლესიის მამების სწავლებით ყველა წვრილმანზე ფიქრობს ადამიანის ცხოვრებაში, მის როგორც სულიერზე, ისე მატერიალურზე. უბრალოდ ყველაფერს აქვს თავისი კანონზომიერება და იცის ღმერთმა როდის რა ჭირდება ადამიანს და როდის რა მისცეს. კი ბატონო. მაინტერესებს, როდესაც იერუსალიმში ცეცხლის გარდამოსვლა ხდება, საქართველოში ხომ ჩამოაქვთ და სად შემიძლია ამ ცეცხლის მიღება, რათა სახლში შევიტანო, ანუ თუნდაც აღდგომა დასრულებული იყოს, მაგალითად აგვისტოშიო. სხვადასხვა ტაძრებში ხო ტაძრებიდან იგზავნება დელეგაცია, რომლებიც ესწრება ცეცხლის გარდამოსვლა და შემდეგ ეს ღვთაებრივი ცეცხლი ჩამოვიდა სხვადასხვა ტაძრებში ანთებენ კანდლებს და არ ვიცი ზუსტად, მაგრამ ზოგიერთ ტაძარში ეს კანდელი ინარჩუნებენ. კი, ინარჩუნებენ. ამაღლებამდე, სულთანობამდე, ჩაუქრობლად. ხო, ჩაუქრობლად ინარჩუნებენ. ამბობენ მეორედ მოსვლამდე იქნება შიმშილი და ასე შემდგომ. რა სიტყვით ნაკურთხ წყალზე, ანუ ამ ყველაფერს ძალა აღარ ექნება და შიმშილი მაინც იქნებაო? ნაკურთხი წყალი არაფერ შორში არ არის. მეორედ მოსვლის წინ არის აპოსტასია და აპოსტასიას მოყვება ანტიქრისტეს გამეფება და აი შიმშილი, ომები, სვრა, ძვრა, როგორც ამბობს წმინდა სახარება, ემთხვევა ანტიქრისტეს გამეფებას, მაშინ დიდი შიმშილი იქნება, მაგრამ სულიერი მადლი არ დაიკარგება. იმიტომ რომ სულიერი მადლი, ზიარება, რომელიც იქნება ქვეყნის დასასრულამდე და სულიერი ცხოვრება ნაკურთხი წყალის და ასე შემდეგ ბოლომდე იქნება ქვეყნის დასასრულამდე. კი ბატონო. ადამიანები რომ ასრულებენ თვითმკვლელობით, ამ დროს უფალი რატომ არ აკეთებს ყველაფერს, რომ ეს აარიდოს ადამიანს? უფალი აკეთებს ყველაფერს. და ეს არის ისეთი კანონზომიერება, რომ უამრავი ადამიანი ამას ადასტურებს, სულიერი ცხოვრებაში წმინდანები ამას ადასტურებენ, ადამიანები, რომელიც უდიდესი განსაცდელები გაიარეს და ეგნატე ბრანჩანინოვი ამბობს, რომ მე ჩემი ცხოვრება არისო განსაცდელების და სნეულებების ჯაჭვიო. მეო თვეობით ვერ გამოვდიოდი ოთახიდან. თვეობით ვერ ვწირავდიო და სრულად ახალგაზრდას, როგორც კი დაინიშნა წინამძღვრად, მას ამტყოფობა რო დაიწყო, ფაქტიურად ლოგინს მიეჯაჭვა, მაგრამ ასეთი ბედნიერი არც არ ყოფილვარ, ამბობს ეგნატე ბრანჩანინოვი. ასე რომ განსაცდელები არის დაშვება უფლისა, რომელიც ისევ არის სასიკეთოდ ადამიანისათვის და რომელიც უწყობს ხელს ადამიანს სულიერ წარმატებაში და ღმერთთან მიახლებაში. კეთილი, გავაგრძელოთ ჩვენი კითხვები. ბერმუდის სამკუთხედი მართლა ესეთი საშიში ადგილიაო და როგორია საეკლესიო დამოკიდებულება ამ საკითხის მიმართ? საეკლესიო დამოკიდებულება ამ საკითხთან არ არსებობს ახლა, იმიტომ რომ ეგ არ არის ეკლესიის სფერო. და ხა ეს უფრო სხვა მეცნიერების სფეროა და მეცნიერებს უფრო ზუსტი მონაცემები აქვს და ალბათ იქ უნდა იკითხონ. ჩვენ ახლა ვიცით რა ინფორმაციაც არის და ახლა რაღაც ინფორმაციას ხო არ ვიტყვით ახლა ჩვენ, რაც ვრცელდება, რაც დაუსაბუთებელია. კეთილი. როგორ ვებრძოლოთ მრისხანებას, როცა ერთ-ერთ პიროვნებას ხედავ მრისხანებით ვივსები და შეიძლება ეს დიდხანს გაგრძელდესო. მრისხანებასთან ბრძოლა შესაძლებელია მხოლოდ რელიგიური გრძნობების შეთვისებით და რელიგიური ხედვით. თუ კი ადამიანი საკუთარი ეგოიზმით, ადამიანური ნებით მოქმედებს, მაშინ ეს ვერასვერ დაანებებს თავს მრისხანებას და ეს ადამიანები ერთი კი არ იქნება, ყველა ფეხის ნაბეზე იქნება, ყველა გააღიზიანებს, ზოგი იმას არ გააკეთებს, ზოგი ის არ მოეწონება და ასე შემდეგ. მხოლოდ შეიძლება ღვთისმოსავმა ადამიანმა, რომელიც იხემძღვანელებს ღვთისმსნებებით, შესაძლებელია, რომ შეეწინააღმდეგოს ამას, ვთქვათ, რომლის მიზეზი არის, რა თქმა უნდა, დაცემული მდგომარეობა, სიძულვილი, ადამიანის, ვთქვათ, მოუთმენლობა, უსიყვარულობა, ურწმუნოება, ეს არის მიზეზი თვითონ აი ამისა. და თუ კი ადამიანი შეეცდება, რომ ღვთისმსნებებით იმოქმედოს ცხოვრებაში, მაშინ შეძლებს, რომ აი ეს ვნება, რომელზეც ამბობენ, რომ ერთ-ერთი ყველა საშინელი მრებაო, რომელიც დემონს ამსგავსებსო ადამიანსო და არაფერი ისე არ განძარცვავს სულიწმიდის მადლისგანო, როგორც მრისხანებაო. ესე ამბობენ წმინდა მამები. და არაფერი ისე არ ამსგავსებს ეშმაკსო და ქრისტიანის მცდელობა ცხოვრებაში არის მიბაძოს ქრისტეს. მაცხოვარი ამბობს, მომბაძეთ მე, რამე თუ მშვიდ ვარ და მდაბალ გულით. და ამიტომ ყველანაირად უნდა შეეცადოს ადამიანი, რომ თუ მას სურს, რა თქმა უნდა, ღმერთთან მიახლება, სულიერი ცხოვრება, განწმენდა, ქრისტიანობა თუ სურს საერთოდ, ერთს მიადევნოს და მეორეს განაშოროს. იმიტომ რომ ერთი გზას მიყავს ღმერთისკენ, დამდაბლება, საკუთარი თავის განკითხვას, მოყვასის სიყვარულს და მიტევებას და მოთმინებას და მეორეს გზას მიყავს ეშმაკისკენ აუცილებლად. კი ბატონო, მაყურებელია მოვისმინოთ კითხვა. გისმენთ, ეთერში ხართ, დასვით კითხვა. დააგლოცეთ მამო. მერთმა დააგლოცეთ. ისმის ჩემი ხმა? დიახ, გაიხარეთ ისმის კი. ალო? დიახ, გვესმის თქვენი ხმა, ეთერში ხართ, ისაუბრეთ. გესმის ჩემი ხმა? კი, გვესმის ჩემო კარგო, გვესმის. ესეთი კითხვა გვაქვს, რომ სულის მდებარეობა გვაინტერესებს ადამიანის სხეულში და ადამიანს ერთი თავი რომ გადაუნერგოს, ადამიანის ერთი თავი რომ მოაწვა და გადაუნერგო მეორე ადამიანი. ხო, ეს კითხვა უკვე ბევრჯერ დასმულა ამ ეთერში. თქვენ ყოველთვის ამ კითხვას სვავთ, რო რეკავთ, გასაგებია უკვე. რა ვიცი ხა. არ მოხდარა ესეთი ფაქტი და შესაბამისად ის რაც არ მოხდარა ამაზე საუბარი ცოტა რთული იქნება და არა სწორი ჩემი აზრით. გავაგრძელოთ ჩვენი კითხვები. ესეთი კითხვა არის, როდესაც პატარა შვილს სჭირდება თერაპიული განვითარება. ანუ მღერის, ყველა ასო იცის, მაგრამ ვერ ლაპარაკობს და უფროსი შვილები მეუბნებიან, ჩვენ უფალს ვეხვეწებით, ეკლესიაში დავდივართ, წმინდა ნაწილებს ვეხებით და უფალი მაინც არ აძლევს რომ ილაპარაკოს ნოემ და მე ამაზე პასუხი ვერ გავეცი, გარდა ერთისა, რომ მოთმინებაა საჭირო. მოთმინება და შრომა. იმიტომ რომ ყველაფერს აქვს ღვთის განგებულება. ჩვენ არ ვიცით ღვთის განგებულება რა არის. ჩვენ უნდა გავაკეთოთ, რაც ადამიანს ძალუც, ყველა ადამიანური რესურსი უნდა გამოვიყენოთ, ეს იქნება ფიზიკური თუ ანუ ექიმის თვალსაზრისით თუ სულიერი თვალსაზრისით, ლოცვა, წმინდანების შეწევნა და ღზიარება ბავშვის, თქვა, ზეთისხება და სიწმინდეების მოლოცვა და ასე შემდეგ და ეს უნდა სისტემატიურად და მუდმივად უნდა გააკეთოს ადამიანი, მაგრამ უნდა თქვას, რომ იყავ ნება შენი ღმერთო. შენ ნება და უნდა თქვა კურთხეულარს ნება უფლისა. ამიერიდან და უკუნისამდე. მთის განგება ჩვენ არ ვიცით. ჩვენ ჩვენი გავაკეთოთ, ღმერთი თავისას გააკეთებს. კი ბატონო. ერთი ქალბატონი გწერს, ესე იგი ადრე არ მჭირდა და ახლა ესე ვარ, რომ რაც დავდივარ ეკლესიაში, გულში მაქვს აკვიატებები კარგად ჩაცმის და ვერ ხვდები რატომ მაწუხებს ეს ტანსაცმელზე აკვიატება. გონია თუ ის რაც მომწონს რომ ჩავიცვო, ამით ცოდვაში ვიქნებიო? იცით რა არის ხა ჩაცმა, ხა ჭუჭყენი რატომ უნდა ჩაიცვოს და ან ცუდად ულამაზად რატომ უნდა წავიდეს ეკლესიაში? პირიქით ივანე კრუპირი ამბობს, რომ საუკეთესო ტანსაცმელი რაც გაქვთო, ის შეიმოსეთო რა. უბრალოდ აქ უნდა შეეცადოს გამორიცხოს ქალბატონმა თამომწონეობა, თქვათ რა, კეკულცობა, რომელიც იცაც ტანსაცმელი. ქრისტიანი აპოლოგეტები ამბობდნენ, ქრისტიანების რომლებიც შინაგან კულტურაზე არიან ორიენტირებული და არა გარეგნულზე, როგორც აბორიგენები. აბორიგენები გარეგნულ კულტურაზე, გარეგნულ სხეულის კულტი აქვთ მათ. ქრისტიანს სულის კულტი აქვთ. შინაგანი სილამაზეა მათთვის უფრო მნიშვნელოვანი. ამიტომ ისინი ყოველთვის ფარავდნენ მის გარეგნულ სხეულს და მათ ეცვათ ფართო და გრძელი. რაც აძლებდა საშუალებას იმის საშუალებას, რომ მთლიანად მთელი ყურადღება სულისთვის. როცა ჩვენ გარეგნულ ტანსაცმელს ახლა ამაზე ვაკეთებთ, უფრო აქცენტია სულზე კი არა არის, გარეგნულზე არის. ის მოქმედებს ისევ ჩვენზე მოქმედებს. აბოდოროთი ამბობს, სხვანაირი მდგომარეობა აქვს ადამიანს, რომელიც ცხენზე ზის, რომელსაც ტანზე არ აცვია და რომელიც არის შემოსილი მკაცრად. სულ სხვადასხვა მდგომარეობა აქვს. ამიტომ ქრისტიანი უნდა იმოსებოდეს შესაბამისად. განსაკუთრებით ტაძარში. ფართო და გრძელი. ეს არის ძველი მამების მოწოდება. ეს არ არის არც მონაზვნებისთვის, ეს არის ყველა ქრისტიანისათვის. კი ბატონო. მაინტერესებს, მე ერთი ჩვეულებრივი ქონების მქონე ადამიანი ვარ, უფრო მეტიც ვალები მაქვს ძალიან დიდი, მაგრამ არის მომენტი, როცა ქუჩაში დახმარება გამიწოდებია და გადმოუხედავს ჩემს ფინანსებს და გადმოხედავს ჩემს ფინანსებს და ვცდილობ ნაკლებით დავეხმარო. რამდენად არის ეს მიღებულიო? ადამიანი უნდა დაეხმაროს რა შესაძლებლობებიც აქვს. და იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს მაგალითი გვაქვს თვითონ მოწყალების, როგორ უნდა გავსეთ მოწყალება, სახარებისეული მაგალითი გვაქვს. ანუ ქრივის შესახებ, რომელმაც იქვე მდიდრებმა დადეს დიდი შემოსავალი, მაგრამ ქრივმა ორი ლეპტი იყო უმცირესი ერთეული ფულისა. მაგრამ მას ხოლმე თქვა, რომ ეს შეიწერა ღმერთმა, რამე თუ მან თავისი ნამეტნავისაგან კი არა და ანუ ნაკლოვნებისაგან და ანუ არ ჰქონდა და ის დადო. აი ეს იწირება ღმერთს. როდესაც ადამიანს აქვს ნაკლები, მაგრამ მაინც ეხმარება. აი ეს იწირება ღვთისგან და არა როცა ბევრი აქვს და რაღაცას წირავს იქედან რა, რაღაცა ნაწილს პატარა, რომელიც საერთოდ არ აკლდება მას. კი ბატონო, მოსახსენებელს ნათლობის სახელებით არ უწერო, ანუ მოსახსენებელში სახელებს ნათლობის სახელებით არ წერს და აუცილებელია რომ ნათლობის სახელებით ჩაიწეროს. იცით რა, ნათლობის სახელი ჩაწეროს და გვერდზე დაწეროს თვითონ რომ ისა რა, ხო, იმიტომ რომ ნათლობის სახელით ვიხსენებთ ჩვენ ყველაფერს ტაძარში, ზიარებასაც და ყველაფერს. ნათლობის სახელი არის მისი ნამდვილი სახელი, თუ გინდათ სიმართლე. კი ბატონო. 50 ფსალმში წერია: ცოდვათა შინამშვამე დედამან ჩემმან. ეს როგორ აიხსნებაო? ანუ პატარა ბავშვი დაბადებიდან ცოდვილიაო? ყველა ადამიანს მემკვიდრეობათა ადამიანისა და ადამიანიდან ერგო პირველქმნელი ცოდვა. დაცემა, წყლულება, სნეულება და ამიტომ არის რომ ადამიანები ჩვენ ყველა გრძნობთ საკუთარ თავში მიდრეკას ცოდვისაკენ, ვნებებისაკენ, ქაოსი ტრიალებს ადამიანის სულში, დაუდგრომელობა, ცოდვებისადმი მიდრეკილება და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი არის მემკვიდრეობა ადამიანის, პირველქმნელი ცოდვა. დიახ. კეთილი. უმადურ ადამიანებს როგორ დავეხმაროთ გახდნენ მადლიერნიო? ეხლა დახმარება ეს არ არის მარტივი ამბავი, რომ ადამიანი შეცვალა. ეხლა გახდნენ მოდელიერი ესეთი მარტივი ამბავი არ არის. ადამიანი პირველ რიგში თუ გინდა სხვისი გამოსწორება, საკუთარი თავი უნდა გამოასწორო ადამიანმა. თუ საკუთარ თავს არ ასწორებ და ვერ გამოასწორე, შენ ვერავის ვერ გამოასწორებ. პირიქით გააღიზიანებ და დაპირისპირდები. ამიტომ საკუთარ თავის გამოსწორება და მაგალითი. ეს ორი შეიძლება გრძელვადიანი ის არის, ახლა უცებ ჩვენ გვსურს რომ ადამიანები მალევე იცვლებოდნენ და ახლა საქმე ჩვენ ვიცვლებით მალე. წლები ჭირდება და 10 წლები რომ რაღაცა მცირედ შეიცვალო ადამიანი უკეთესობისკენ და ახლა ჩვენ გვინდა სხვა გვინდა რომ უცებ შევცვალოთ რა, ახლა უცნაურია საკუთარ თავს ამას არ თხოვ და ამბობ რომ აი მე კაი მერე ვიქნებ, მერე შევიცვლები და 10 წლები გადის და 30 წელი და არაფერი არ იცვლები და მაგრამ მაინც პატიობ საკუთარ თავს და სხვას არავის არ პატიობ. გინდა რომ მაშინვე შეიცვალოს და ასე არ ხდება. კი ბატონო, გავაგრძელოთ ჩვენი კითხვები. ესეთი კითხვა არის: ჩვენი პირველ მშობლები რომ არ დაცემულიყვნენ, როგორ იქნებოდა ცხოვრებაო დღევანდელობასთან შედარებით? ეხლა ჩვენ ზუსტად არ ვიცით როგორ იქნება ცხოვრება, მაგრამ ჩვენ ვიცით რომ ცხოვრება სადაც ისინი ცხოვრობდნენ და იყო ყველაზე საუკეთესო მდგომარეობა, რაც კი კაცობრიობას გააჩნია. და რაც ანუ ეს იყო სამოთხეში ცხოვრება, ცოდვის გარეშე, დაცემის გარეშე, ღმერთთან ურთიერთობა, მადლში ცხოვრება, მადლმოსილება და სრულყოფილება, რომელთაც შექმნა ღმერთმა ადამი და პირველი ადამიანები, ეს სრულყოფილება იყო მუდმივად მზარდი. ეს იყო უდიდესი პერსპექტივა და რა თქმა უნდა რა იქნებოდა კაცმა არ იცის და როგორ იქნებოდა, როგორ განვითარდებოდა, მაგრამ რაც იყო, ეს იყო უდიდესი მწვავე, რომელსაც კაცობრიობა ვეღარასდროს ვეღარ მიწვდება, ერთადერთი მაცხოვარმა გააღო კარი და ისევ მისცა საშუალება ადამიანს გაემეორებინა სამოთხისეული ცხოვრება, ეს არის მარადიული ცხოვრება, მისცა მას ისევ დაუბრუნა. ის რაც დაკარგა სამოთხეში, ქრისტემ საკუთარ ჯვარცმით, აღდგომით მისცა ისევ დაუბრუნა ადამიანს. კი ბატონო. როგორ შევძლოთ საკუთარი თავის პატიებაო? საკუთარი თავის პატიებას ეწინააღმდეგება ამპარტავნება. სიამაყე, ამპარტავნება. ადამიანი უნდა დაინახოს, შეეგუოს, კი არ შეეგუოს, არამედ გაიგოს, დამდაბლდეს, მიხვდეს, რომ ის არის ცოდვილი ადამიანი, რომელიც მუდმივად ასხივებს ცოდვებს და რომელიც ვერაფერ კარგს ვერ გააკეთებს თუ ღვთისმადლი არ მიიღო, რომ გამოსწორება არ არის ესეთი მარტივი, უნდა შეეგუოს, რომ ეს არის ხანგრძლივი პერიოდი და ამიტომ თუ სულიერი თვალით შეხედავს ამას ყველაფერს, მაშინ დამდაბლდება და აპატიებს საკუთარ თავს, შეიძენს სიმდაბლეს. სიმდაბლე შეიძენს. აი ამ უძლურებებით და გამოძლურებები, დაცემებით ადამიანი უსუსრობეში კი არ უნდა ჩავარდეს და ვთქვათ რაღაც რწმენა კი არ დაეკარგოს, პირიქით ამით შეიძინოს უნდა დიდი გამოცდილება. კი ბატონო, მაყურებელია მოვისმინოთ კითხვა. გისმენთ ეთერში ხართ. საღამოშიდობის. მაინტერესებს პეტრე პავლოვასთან და მართვასთან დაკავშირებით პეტრე პავლეზე საუბარი, უფრო სწორად უფრო პავლეზე. პეტრე ვიცით, რომ ქრისტეს პირველი დღიდან მოსწავლე არის ქრისტესი. და აი პავლე არის შემდეგ შემოსული და როგორ მოხდა ერთად, რომ ის დღესასწაულება და ერთად ზემოს მათ დღესასწაულს მაინტერესებს ამაზე საუბარი. გმადლობთ ზარისთვის. პავლე მოციქული არის როგორც ეკლესია ასწავლის მოციქულთა თავი, როგორც პეტრე მოციქული, ის არ იყო 12-თაგანი მოციქული, მაგრამ ღმერთმა გამოარჩია, განსაკუთრებული გამორჩევით გამოარჩია პავლე მოციქული და განსაკუთრებით განსწავლა სულიწმენდის მადლით და გამოცხადებით განსწავლა და მოამზადა იმისთვის, რომ ის გამختارიყო მოციქული წარმართა. თუ მოციქულები უმეტესწილად მაინც ებრაელურ თემსთან იყვნენ დაკავშირებული, პავლე მოციქული იყო წარმართა მოციქული. თუ ჩვენ წავიკითხავთ მოციქულთა საქმეს და მოციქულთა საქმე ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი წიგნია ახალი აღთქმისა, ჩვენ ვნახავთ მის მოღვაწეობას. პავლე მოციქული არის ერთ-ერთი უდიდესი მოღვაწე, შეუდარებელი მოღვაწე, სულიერი მოღვაწე, რომელიც ესე ამბობს საკუთარ თავზე, რომ ერთი კაცი ვიციო და საკუთარ თავზე ამბობს, რომელიცო სად იყო, არ მეცხრე ცაზე იყო, მაგრამ სად იყო, არ იცი, მეცხრე ცაზე იყო. პავლე მოციქული არის, რომელმაც გადაიტანა ყველაზე მეტი დევნა, ყველაზე მეტი მწუხარება, აღწერს საკუთარ თავს, რამდენჯერ ცემს ჯოხებით, რამდენჯერ მოსაკლავად გაიმეტეს, რამდენჯერ ვთქვათ გემით ხო, გემიდან გადიმასა, ინთქმებოდა გემის ზღვაში. და ეს განსაკუთრებული მოციქულია, განსაკუთრებული მადლის და რაც ყველაზე მთავარია, პავლე მოციქულმა დატოვა უკვდავი ნაწერი, მისი ეპისტოლეები, რომელსაც პავლინი, რომელსაც უწოდებენ მეორე სახარებას. ესე ამბობდნენ მამები, რომ არ გქონდეს ჩვენ სახარება და წავიკითხოთ პავლე მოციქული, ჩვენ გავიგებთ, ზუსტად გავიგებთ რა იქადაგა ქრისტე. ამ ღვაწლის გამო ეკლესიამ გამოარჩია პეტრე მოციქულთან ერთად, ამ ღვაწლის გამო და მოციქულთა თავად შეერაცხა იგი და ამიტომ სპეციალური მარხვა წაუძღო მოციქულთა ღვაწლი არის შეუდარებელი. ეს არის ერთ-ერთი უდიდესი მტკიცებულობა ქრისტიანობისა, მოციქულთა მოღვაწეობა და ამიტომ სპეციალური მარხვა წარმოადგენს 4 მარხვა და 3 არის ორი მაცხოვრისადმი არის და ერთი ღვთისმშობლისადმი რა. ესე იგი ეკლესიამ ამხელა მარხვები წინ წაუძღო ამხელა დღესასწაულებს, მაცხოვარს და ღვთისმშობელს და მეოთხე მარხვა მოციქულებს. ამდენად უდიდესი მნიშვნელობა აქვთ მათ ეკლესიის ისტორიაში და საერთოდ ქრისტიანობაში. კი ბატონო. გავაგრძელოთ ჩვენი კითხვები. ესეთი კითხვა არის, ზოგჯერ ჩემ დაუნებურად გონებაში ვლოცულობ. სხვა რაღაცას ვაკეთებ და ყურადღებას იქცევს ლოცვის სიტყვები, რომლებსაც თითქოს მექანიკურად ვიმეორებ გონებაში და ეს ლოცვად მეთვლებაო? რა თქმა უნდა, ჩვენ ყოველთვის ჩაღრმავებულად ვერ ვილოცებთ და ყოველთვის ვთქვათ, შეიძლება ყურადღება არ ქონდეს, მცდელობა კი უნდა ქონდეს ადამიანს, მაგრამ შეიძლება არ ქონდეს, მაგრამ მექანიკური გამეორებაც არის ერთი საფეხური იქითკენ, რომ ადამიანმა მოიპოვოს ლოცვითი მდგომარეობა. იოანე ქრუპირი ამბობს, თუ შენ არ გესმისო, ეშმაკებს ხო ესმისო და ისინი გარბიანო. კი. ესეთი კითხვა არის, უძველესი დროიდან ბიბლიაში არის ხშირად ნახსენები ადამიანები, რომლებიც ცხოვრობდნენ 500 წელი, 700 და უფრო მეტიც. მაშინ ამ დღეებს და საათებს ვინ ითვლიდა? როგორი გამოთვლით ხდებოდა ეს და საქართველოში ამჟამად თუ გვყავს ისეთი წმინდანი, როგორც მამა გაბრიელი იყო? ეს უკვე სხვა კითხვა არის, მაგრამ იმავე ადამიანის. ხო, ესე იგი რაც შეეხება ბიბლიაში ასახულ მოვლენებს, ეს ყველაფერი გადაეცა მოსეს სულიწმინდის მადლით. მოსეს არაფერი ნაწერი არ დახვედრია და არავის არ უთქვია და არ მოუყოლია. კი. სულიწმინდის მადლით მიეცა მას ის ცოდნა იმ ხუთი წიგნის შესახებ და მთელი საღვთო ისტორიის შესახებ, რომელიც მიეცა, ნუ არ ვთვლი ახლა წინასწარმეტყველებს და მათ თვითონ დაწერეს, მაგრამ მოსეს წიგნეულები, რო სადაც არ აღწერილი ეს თვითონ ისტორია. ამიტომ მაშინ ადამიანები, მაშინ სხვა ადამიანები იყვნენ უფრო მადლიანი და გარემოც არ იყო ასეთი მოწამლული, არც სულიერი თვალსაზრისით და არც ფიზიკური თვალსაზრისით და ადამიანები უფრო დიდხანს ცხოვრობდნენ. და რაც შეეხება მამა გაბრიელის ნაირი, ეკლესია ყოველთვის ეკლესიაში ყოველთვის არის წმინდანები, არც არ ყოფილა ესეთი ეპოქა, რომ წმინდანები არ ყოფილიყო ეკლესიაში. ოღონდ წმინდანების გამოვლინებას, რა თქმა უნდა, ჭირდება დრო. სიცოცხლეში წმინდანებს ეკლესია არ გამოარჩევდა. ისინი სასწავლო მოქმედებებსაც რომ ასრულებდნენ და დიდი სულიერი ცხოვრებითაც რომ გამოირჩეოდნენ, მაინც არ აკურთხებდნენ სიცოცხლეში წმინდანებად. არამედ ამას ჭირდებოდა დრო, როცა დროში გამოვლინდებოდა, როცა დროში ვთქვათ აღესრულებოდა გარდაცვალების შემდეგ სასწაულები, ადამიანების რწმენა იქნებოდა მისადმი განსაკუთრებული და ასე შემდეგ და იქ არის რამდენიმე პუნქტი, რომელიც აუცილებლად უნდა გამოჟღავდეს იმისთვის, რომ წმინდანად იკურთხოს, აი მაგის შემდეგ შეიძლებოდა ვთქვათ კურთხევა წმინდანად. ასე რომ წმინდანები არიან, მაგრამ ძიება არ უნდა. ქრისტიანისთვის თუ შეიძლება ბაირამის დღეს მშობლების საფლავზე მისვლაო? ბაირამი ეტყობა მშობლები არიან მუსულმანები ეტყობა, ხო? როგორც ჩანს. მშობლების საფლავზე მისვლა, ეხლა დღესასწაულზე არ უნდა აღნიშნო, თორე მშობლების საფლავზე მისვლა ყოველთვის შეიძლება, ახლა. დღესასწაულში არ უნდა მიიღო მონაწილეობა ქრისტიანმა რა, იმიტომ რომ ეს არ არის თვითონ ქრისტიანული დღესასწაული. კი ბატონო. მაინტერესებს წმინდა ზიარების დროს, როდესაც ვეზიარებით, სულ დანაშაულის გრძნობა მაქვს, რომ არა ღირსი ვარ. რა თქმა უნდა, ღირსნი არასდროს ვართ, მაგრამ ეს გრძნობა, ამ გრძნობას რა მოვუხერხო, რატომ ვარ ასეო? ნუ ღირსების განცდა და ცოტა გადამეტებული ის არის თვითონ ადამიანს ხშირად ქრისტიანული სინდისი თუ სწორი აზრები და სწორი ხედვა არ მიაწოდე, ყოველთვის ექნება მას ესეთი რაღაცა შინაგანი შფოთვა რა. სწორი აზრები რას ნიშნავს სწორი? სწორი აზრები აღსარების შესახებ, სწორი აზრები ზიარების შესახებ. ჩვენ ვიცით, რომ პირველი ეს არის პირველი აზრი, რომელიც უნდა მივიღოთ, რომ ვერავინ ვერასდროს ვერ იქნება ზიარების ღირსი. ჩვენ ზიარების ღირსი ხვდებით ხოლმე ღვთისმადლი წყალობით. ღმერთი თავისი უდიდესი მოწყალებით უშვებს იმას, რომ ჩვენ ვეზიაროთ მის ცისსა და ხოტს. ვერავინ ვერ იქნება მაგის ღირსი. ადამიანი მიკარება არ შეიძლება ადამიანის წმინდა სისხლ და ხორცთან, რომ არა ღვთის ლოცვა-კურთხევა. მაგრამ ეს რო არ ქონდეს ადამიანს სისხლი და ხორცი მას ცხოვრისა, ჩვენ ვერ განვითარდებით სულიერად და ვერ ვიარსებთ საერთოდ. ამიტომ უშვებს ღმერთი. ეს პირველი. მეორე ის არის, რომ ადამიანი სულ უნდა ქონდეს რწმენა იმისა, რომ თუ ის აღსარებაში ამბობს გულწრფელად ყველაფერს და არ ვთქვათ მალავს, მაშინ მას მიეტევება ყველაფერი. და ეს არის პირველი კარი იმისა, რომ დაიშვა ზიარებისთვის. და ყოველგვარი შფოთვის გარეშე პირიქით ზიარების წინ შიში კი არ უნდა ქონდეს ადამიანს, შიში უნდა ქონდეს ღვთის შიში, მაგრამ აი რაღაც ეს მარცხენა შიში რა. არამედ პირიქით უნდა მიდიოდეს გრძალვით, გულის შემოსრულებით, მაგრამ ასევე უდიდესი სურვილი და სიხარული. კი ბატონო. აი ეს ყველაფერი ერთად უნდა ქონდეს ადამიანს, იმიტომ სინანული სიხარულისგან არ განირჩევა რა. და აი როდესაც ეს ხასი რაღაც აზრები დრგუნავს, ეს არ არის ქრისტიანული გრძნობები რა. ქრისტიანობა არასდროს არ დგუნავს ადამიანს. ქრისტიანობა ყოველთვის ათავისუფლებს. ამიტომ უნდა გადაამოწმოს თავისი შეხედულებები, აზრები, დამოკიდებულებები. აი იქ არის რაღაცა დარღვეული. ანუ არასწორი ხედვა აქვს რა. როდესაც სწორი ხედვას მოიმარჯვებს ადამიანი, მაშინვე თავისუფლდება. და მაშინვე, იმიტომ რომ ქრისტიანობის რელიგიური ცხოვრების არსი არის სიმშვიდე, მშვიდობა, სიხარული. რელიგიურმა ცხოვრებამ ჩვენ ეს უნდა მოგვიტანოს და არა დადგუნულობა და შიში და ეჭვები და ასე შემდეგ რა. კი ბატონო. ესეთი კითხვა არის გადაღებულია ბერძნული სერიალი ათონელბერ პაისიზე. თუ იქნება შესაძლებელი, რომ საპატრიარქო არხზე შედგეს მისი ჩვენება. ყველას არ აქვს შესაძლებლობა ტელეფონით ყურებისაო. ეგ უკვე ჩემთან არ ეკითხა. კი, რა თქმა უნდა, კი ბატონო, ჩვენ გადავცემთ ვისაც საჭიროა და ვეცდებით რომ გავიდეს ჩვენი არხით, ჩვენს ეთერში იყოს ეს ფილმი. მაყურებელია ეთერში, მოვისმინოთ კითხვა. გისმენთ, ეთერში ხართ. მოგესალმებით. მაინტერესებს აი მათეს სახარებაში მეათე თავი, აი ნუ გონია თითქოს მოვედი რათა მშვიდობა მომეტანა ამ ქვეყნად. მშვიდობის მომტანად კი არ მოვედი, არამედ მახვილისა. და აი გაგრძელება რო არის. მერე ვინაიდან მოვედი რათა გავყარო ვაჟი მამამის, ქალი დედამის და რძალი დედამთილს მისა. როგორ გავიგე? რა თქმა უნდა, მაცხოვარი გამაერთიანებელი არის და მისი მოძღვრება აერთიანებს მხოლოდ. ოღონდ აქ რეალობაზე საუბრობს მაცხოვარი, რომ ადამიანები იქნებიან ნაწილი მიიღებს ამას და ნაწილი არ მიიღებს და ასეთი ადამიანები იქნებიან ოჯახშიც. ნაწილი ოჯახში მიიღებს ამას და ნაწილი არ მიიღებს და აი აქ ხდება განყოფა ამათგან უკვე რა, ვინც ღებულობს ამას და ვინც არ ღებულობს და უპირისპირდება. აქედან გამომდინარე ეს არის მახვილი, რომელიც განკვეთს ამას ყველაფერს რა. მაგრამ მაცხოვრის სურვილი ეს არ არის. ეს არის ადამიანების რეალობა, რომელიც ადამიანები, რომლებიც თავისუფალ ნებას ბოროტად იყენებენ და ირჩევენ არა ქრისტეს, რომელიც არის მშვიდობა, ერთობა, სიყვარული, წყალობა, არამედ ირჩევენ დემონს და ეგოიზმს. კი ბატონო. ესეთი კითხვა არის Facebook-ის, რამდენიმე კითხვა არის, ესე იგი, საინტერესოა ქრისტეზე რატომ ვიცით მხოლოდ ბოლო 3 წლის მოღვაწეობაო დედამიწაზეო. ანუ რატომ არ არის აღწერილი მისი ბავშვობა, ანუ როგორ იზრდებოდა, ასევე საინტერესოა იოსების მოღვაწეობა როგორ ხდებოდა ქრისტეს ჯვარზე გაკვრამდე და ეს მეორე კითხვას მერე გავაჟღერებ. მაცხოვრის შესახებ ვიცით, მისი ვთქვათ, შობის შესახებ ვიცით და 12 წლის ასაკში, როცა სოლომონის ტაძარში ქადაგებდა მაცხოვარი. დანარჩენი დრო ჩვენ ვიცით, რომ ის იზრდებოდა სიბრძნითა, როგორ წერია, და ემორჩილებოდა ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს და მართალიოსებს და ვთქვათ, ეხმარებოდა მას თვითონ აი ამ ხელობაში, რომელიც ხურო იყო მართალიოსებიდან. ანუ ეს იყო განგებულება ღვთისა, რომელიც დაფარული იყო მისი ცხოვრება და მისთვის საკმარისი იყო 3 წელი, რომ მოეხდინა ეს უზარმაზარი გადატრიალება, რომელიც გააკეთა მაცხოვარმა. ეს იყო 30 წლის ასაკში მაცხოვარმა დაიწყო საჯარო მოღვაწეობა და მანამდე კი ის დაფარული იყო და ადამიანური მისი ბუნება აღწევდა სრულყოფილებას და სიბრძნეს იმისთვის, რომ შემდეგ აი ეს უდიდესი ღვაწლი აიღო. კეთილი. მაინტერესებს კვართი ნამდვილად არისო მცხეთაშიო? კვართის შესახებ ქართლის ცხოვრებაში არის ძალიან ბევრი ცნობა კვართის შესახებ და ამას ადასტურებენ არა მარტო ქართული წყაროები, არამედ უცხოური წყაროებიც ადასტურებენ ამას, ძველი წყაროები, რომ კვართი არის საქართველოში. და თვითონ ის, რომ იმ ადგილზე მე-5 საუკუნემდე მირონი ზდიოდა, სადაც არის, ჩვენ ვიცით, სადაც არის სვეტი, სვეტცხოველში. იქ არის დაფლული კვართი. და ნიშნად აი ამ უდიდესი სიწმინდისა მე-5 საუკუნემდე იქ მირონი გამოდიოდა აი ამ ადგილიდან. და სვეტიცხოველი აი ამის გამო ჯერ ერთი შეუძლებელია ხა ყველა გრძნობს, რომ სვეტიცხოველი არის გული საქართველოს. არ არის, ეს არის სულიერი ცენტრი საქართველოს. და სულიერი ცენტრი საქართველოს არ არის მარტო იმ ტაძრის გამოა სვეტიცხოვლის, არამედ იმ კვართის გამო, რომელიც იმ ტაძარში არის დაფლული. ეს არის მისტიური ცენტრი საქართველოში და არა მარტო მისტიური, ეს იყო ცენტრი მთელი კავკასიის. მე-5 საუკუნემდე, როცა სომხებიც მართლმადიდებლები იყვნენ და ალბანელებიც მაშინ მართლმადიდებლები იყვნენ და კავკასიელებიც სხვათა შორის მართლმადიდებლები იყვნენ. მე-16 საუკუნემდე კავკასიელები იყვნენ მართლმადიდებლები ქართველების მოღვაწეობის შედეგად რა. სვეტიცხოველში ხდებოდა უდიდესი მომლოცველობა მთელი კავკასიიდან. და ეს ხდებოდა კვართის გამო. კი ბატონო, მაყურებელია მოვისმინოთ კითხვა. გისმენთ ეთერში ხართ. ალო. დიახ, გისმენთ. გამლოცეთ მამებო. ესეთი რამე მაინტერესებს. რამოდენიმე წლის წინ. დიახ. მუშები მუშაობდნენ რუსთავში, მნიშვნელობა არ აქვს. ჭაში მუშაობდნენ, მიწაში იყო დიდი ჭა. იქიდან გამოვიდა მეთანი. და ორი ქართველი მუშა გახდა სუდად. ჩახტა აზერბაიჯანელი. ეს ორი გადაარჩინა და თვითონ დაიღუპა. გარდაიცვალა. ცხონდა თუ არ ცხონდა მე სისული, აი მაინტერესებს თქვენი აზრით. ვინ ჩახტაო? აზერბაიჯანელი. ჩვენ ნამდვილად ვიცით, რომ ერთი მხრივ ყოველი ადამიანური ღვაწლი, ერთი მხრივ ვიცით, რომ მართალი სარწმუნოების გთვინიერ, მართლისა სარწმუნოებისა არ არსებობს ცხონება. მაგრამ ესეც ვიცით, რომ არც ერთი სიკეთე ადამიანს არ ეკარგება. გავაგრძელოთ ჩვენი კითხვები. იმიტომ რომ ადამიანური გმირობა ათეისტებსაც ჩაუდენია. ადამიანური გმირობა. ბრძოლის ველზე ბევრი გმირი ყოფილა, რომელსაც სოფლები გადაურჩენია და ქალაქები და საკუთარი თავი შეუწირია, ასე შემდეგ, მაგრამ ათეისტები იყვნენ და რანაირად ცხონდება ათეისტი? ჩვენ ის მუსულმანი, რომელსაც არ აქვს მართალი რწმენა, რანაირად ცხონდება იქ? ესეთი კითხვა არის: ლოცვის დროს ხშირად მეფანტება გონება. აღმოვაჩენ, რომ კითხულობ ლოცვაზე, აღმოვაჩენ, რომ ვიღაცაზე, რაღაცაზე ფიქრი გამექცა. რატომ მემართება მაინტერესებს? ყურადღებით არ ვკითხულობ თუ რა ხდებაო? საერთოდ ლოცვა ერთ-ერთი ყველაზე რთული საქმეა, ყველაზე რთული სულიერი საქმეა. სულიერი სათნოებათა შორის ყველაზე მნიშვნელოვანი სათნოებაა და ყველაზე რთულია. ლოცვას უწოდებენ სათნოებათა დედას. მოიპოვე დედა და მოიპოვებ მიშვილებსაც, ანუ ყველა სათნოებას. ამიტომ რამდენადაც მნიშვნელოვანი, იმდენად რთულია ლოცვა. ლოცვას სჭირდება როგორც ყოველ საქმეს. აი ნებისმიერი საქმე ავიღოთ, ნებისმიერი პროფესია. თქვენ შეიძლება დაამთავროთ რაიმე ვთქვათ 5 წლიანი, ვთქვათ სასწავლებელი, უმაღლესი სასწავლებელი უნივერსიტეტი, მაგრამ პროფესიონალი არ იქნებით იმის. შენ გექნება მხოლოდ თეორიული ცოდნა. მხოლოდ მრავალი წლის პრაქტიკული მოღვაწეობის შედეგად გიგროვდება და შეიძლება 10 წლეული გავიდეს და პრაქტიკული ცოდნა მიიღო შენ ამისა რა. ასევე არის ლოცვაშიც. ლოცვას უნდა მიუდგეთ ესე. თავისთავად ლოცვას ვერ ვისწავლით, თუ გინდ დიდი სურვილი გქონდეს. მას სჭირდება როგორც თეორიული საფუძვლები, ნელ-ნელა წმინდა მამისეული შესწავლა, რა არის ლოცვა, როგორ უნდა ვილოცოთ, ასე შემდეგ და შემდეგ მას სჭირდება ყოველდღიური პრაქტიკა, ყოველდღიური სწავლა, ყოველდღიური განსწავლა თვითონ და აი ეს მოიტანს შედეგს რა, რაღაცა თუ ადამიანი იღვაწევს. ჩვენი უნდა გავაკეთოთ, მაგრამ უნდა ვიცოდეთ ლოცვის უნარს ადამიანი ღებულობს მხოლოდ მადლით. რაც შეეხება გაფანტულ ლოცვას, ყველას ჩვენ გაფანტულ ლოცვით ლოცულობთ, მაგრამ გაფანტულობაში არის ორი, ერთი უძლურებით არის, მეორე შეგნებულად. შეგნებულად არ უნდა გავიფანტოთ რა. უნდა შევეცადოთ თავიდანვე, არ გამოვეკიდოთ ლოცვის მრავალრიცხოვნება, ჯობია ზომიერი კანონი იყოს, არც მცირე უნდა იყოს, არც ძალიან დიდი, საშუალო კანონი, რომელსაც შევასრულებთ ყურადღებით. რას ნიშნავს ყურადღებით? როდესაც ვკითხულობთ, ჩვენი უნდა გვესმოდეს ლოცვის სიტყვები. და არა მარტო გვესმოდეს ამ თეოფანე დაყურდებული, არამედ განვეცდიდეთ მას. აი ეს არის აი მუდმივად ამით უნდა აქეთკენ უნდა წავიდეს ადამიანი. და მერე თავიდანვე უნდა იცოდეს ადამიანი პირველი კითხვა როცა დგება, პირდაპირ არ დადგეო ლოცვაზეო რა, როცა მიდიხარო რა, დილი თქვა დგები, ხო? ჯერ გაიხსენე ვის წინაშე დგები, ვინ არის ვისაც ესაუბრები, შენ ვინ ხარ, რა ცოდვები გაქვს, რა მხელა საჭიროება გაქვს, რა შესაძლებლობები აქვს უფალს, ყოველი შემძლეა, ყოველმყოფია, ყველა შენი საჭიროება, რომელიც არის, მას შეუძლია გადაწყვიტოს. რომ ლოცვა ყველაზე დიდი საქმიანობა ადამიანის, ეს არის ურთიერთობა მარადილთან. ამიტომ ასეთი აზრებით უნდა გაახსენოს საკუთარ თავს და მერე დაიწყოს უკვე ის, რაც მე ვთქვი, ყურადღებით კითხვა. კი ბატონო. მაყურებელია მოვისმინოთ კითხვა, გისმენთ, ეთერში ხართ. აჰა. ისაუბრეთ, ეთერში ხართ. საღამო მშვიდობისა. საღამო მშვიდობის. დამლოცეთ მამაო. ღმერთმა დაგლოცოთ, გაიხარეთ. დასვით კითხვა, ისაუბრეთ. მაინტერესებს მამაოს დედას აქვს თუ არა უფლება შვილს ჩააბაროს აღსარება? გასაგები. მადლობთ კითხვისთვის. ესეთი აკრძალვა მე არ ვიცი, რომ არ შეიძლებოდეს, იმიტომ რომ მოძღვარი ყველას მოძღვარია, დედისაც, მამისაც, მაგრამ არის რაღაც ეთიკური ამბავი რა, იმიტომ რომ მშობელი მაინც თავის შვილი არის რა, ეხლა იქ სულიერი ამბები ჩვენ შორს ვართ შულიერებიდან და რაღაცა ხათრი რაღაცა შვილია, რაღაცა პატარა თამაში ვიდი გამოდის ეს ამბავი რა. ჯობია სხვა მოძღვარი მონახოს ჩემი აზრით რა. კი ბატონო. ივერი გვწერს, ესეთი კითხვა არის, რამდენი წელი უნდა დაყოს ადამიანმა მორჩილებაში, სანამ მას აღკვეცენ? ჩემი შეხედულებით მინიმუმ 10 წელი მორჩილებაში უნდა გაატაროს ადამიანმა აღკვეცამდეო. ეხლა მე მაგას ვერ უპასუხებ, იმიტომ რომ მე მონასტრის არა ვარ მონასტრის წევრი და არც წინამძღვარი, მე მონაზვნებს უნდა კითხოთ და ეპისკოპოსების გადასაწყვეტი საქმეა. მე ჩემი აზრით ეს არის ინდივიდუალური ამბავია, ყველა ადამიანს ერთნაირს ვერ, მაგრამ არსებობს სტანდარტი. მაგალითად მე ვიცი, რომ კეთილმოწყობილ მონასტრებში 3 წელი არის, ხო, 3 წელი არის თვითონ გამოცდის ეტაპი და ეხლა არ ვიცი რამდენად არის იქ, მაგრამ ესე ვთქვათ 3 წელი, მე მგონი ისეთი ის არის, რომ 3 წელი თუ ადამიანმა გამოავლინა ეს თვისებები, მონასტრის წევრი გახდა და შეერწყა მას, დიდი ალბათობით ის გააგრძელებს. ახლა მაგასაც ვერ იტყვი ახლა, იმიტომ რომ გამონაკლისები ყველგან არსებობს და ეს ისეთი მძიმე ამბავია, იმიტომ რომ ესეთი რთული გადაწყვეტილება თვითონ მონაზნობა და დიდ სიფრთხილეს მოითხოვს, ძალიან დიდ სიფრთხილეს, მაგრამ ეს ალბათ წინამძღვრებმა იციან, მონასტრის წინამძღვრებმა და არ გამოიპარებათ, ახლა გამოცდილები არიან და კი ბატონო. მაყურებელია კვლავ მოვისმინოთ კითხვა. გისმენთ? გამარჯობა. მამაოებთან დიახ, პირდაპირ ეთერში ხართ. კი ბატონო. მაინტერესებს ასეთი რაღაცა, რომ აი როგორც ასეთი მშობლების ცოდვა, წინაპრების ცოდვაო, შეიძლება გადმოვიდესო აი შვილზე, ან შვილთა შვილზე და ეს როგორ შეიძლება აი როგორი შეხედულებით შევხედო ეს? მადლობა. ცოდვა არ გადმოდის, იმიტომ რომ ცოდვა ვინც აღასრულა, ეს მისი ცოდვა არის და ცოდვა სხვა ადამიანზე არ გადადის. არაფერ შუაში არ არის, მაგრამ გადადის ცოდვის მიდრეკილება. მაგალითად, თუ შენ გამორჩები სიძუნწით, მრისხანებით, სიძულვილით, ეს შენი პირადი ცოდვებია. მაგრამ აი ეს თვისებები, შენ როგორც მაგალითად გენეტიკურად ადამიანი ხშირად მშობლის ფიზიკური ზნეულებები გადადის, ვთქვათ, რაღაც ყველა არა, მაგრამ ზოგიერთი. აი ესევე უნდა ვიგულისხმოთ აქაც, რომ ჩვენ შეგვიძლია რაღაცა ნებები გავაძლიეროთ, ამ გადავცედა გავაძლიეროთ ჩვენ შვილებში და რასაც აკვეთავ და შევეწინააღმდეგეთ, ის კიდე შევაჩეროთ. კი ბატონო. კეთილი, ესეთი კითხვა არის, ესე იგი, ნერვოზი, დეპრესია, ეს ყველაფერი სულიერი პრობლემაო თუ ფსიქიკურიო? მაგას უნდა ვთქვათ სულიერ ფსიქიკური, იმიტომ რომ ვთქვათ თავი და თავი ყველა სნეულების არის, როცა სული ავადობს. დიახ. ამიტომ ჩემი აზრით, ამიტომ თუ არის სულიერი და ფსიქიკური, ასევე უნდა ორმხრივად უნდა მივუდგეთ ამას. ანუ განკურნების თავი და თავი არის შემოტრიალება ღვთისკენ, ღვთის სიყვარული, კაპიტალური აღსარება, ხშირი ზიარება, ლოცვის უნარის და სათნოებებისა და ლოცვის სწავლა, ეს სულიერ თვალსაზრისით, მაგრამ ასევე უნდა აუცილებელი არის ზოგიერთ შემთხვევაში, ვთქვათ, აუცილებლად უნდა მიმართოთ ექიმს, ფსიქიატრს და შევასრულოთ ის დანიშნულება. აი ეს ორი მიმართულება ხშირად ძალიან ეფექტურია. როცა ცალმხრივად ვაკეთებთ ამას, ჩვენ არ გვაქვს ისეთი რწმენა, ისეთი დიდი რწმენა, რომ მარტო წამლები არ გამოვიყენოთ და მარტო და არც წამლები მოგვიტანს განკურნებას სრულიად სულიერს, განსაკუთრებით მორწმუნეს და ქრისტიანს. ამიტომ ეს ორივე ფრთა უნდა გამოვიყენოთ და ხშირ შემთხვევაში ეს იძლევა კარგ შედეგს. კი ბატონო, მაყურებელია. მოვისმინოთ კითხვა. გისმენთ, ეთერში ხართ. ისაუბრეთ. ზაქარია, მოგესალმებით მამაო, მამა ალექსანდრე ვარ. მამა ალექსანდრე. დეკანოზი ალექსანდრე ვოლქვაძე, ისე გამიხარდა ჩემი დაგლოცეთ. მეგობრის მამა ზაქარიას დანახვა ეხა ეკრანზე, რომ აი სიყვარულით ავისე და მამაო, ესეთი კითხვა მაქვს რა, დააგამიხარდა. შენ ხარ დიდი მოსიყვარულე კაცი, გიყვარს ღმერთი, სამშობლო და მოყვარს და ერთი ამ კითხვაზე გვიპასუხე. რა არის სიყვარული და როგორ გამოიცნება და როგორ უნდა ცხოვრებაში გავატაროთ? დიდი მადლობა მამაო, დიდი მადლობა ჯარისთვის. რა ვიცი ხე მამა ალექსანდრე ეს პირიქით არის დიდი მასწავლებელი და ჩვენი უფროსი ძმა არის და მისგან ვსწავლობდით ჩვენ და როცა ახალგაზრდები ვიყავით და სტუდენტები ვიყავით, სამაგალითო ადამიანები ვიყავდა მაშინ. ნუ ახლა ჩვენს კი, რა თქმა უნდა. ეს იყო, რა თქმა უნდა, მამა რაფაელი კარელინი იყო, რა თქმა უნდა, მამა ბასილი ანთაძე, მამა ბესარიონი და მამა ალექსანდრე. და ესენი იყვნენ ჩვენი მასწავლებლები და დღესაც არიან ასევე ჩვენი მასწავლებლები და მე დიდ მადლობას მოვახსენებ ამ ესეთ სიყვარულისთვის გამოხატვისთვის და დიდი ხანი არ გვილახიათ ყოველთვის. კი, რა თქმა უნდა, ემოციური იყო. რა ვიცი, მამა ალექსანდრე, შენც კარგად იცი ხა. შენზე უკეთესად ნამდვილად ვერ ვიტყვი ამას, მაგრამ სახარებისეული და პავლე მოციქულის სიტყვებით შეიძლება ვთქვათ, რომ სიყვარული პირველად გვმართებს ღმერთის, იმიტომ რომ ღვთის სიყვარულის გარეშე არაფერი არ არსებობს დედამიწაზე, არაფერი სიკეთე არ არსებობს დედამიწაზე და აზრი არ აქვს საერთოდ ადამიანის ცხოვრებას. და ღვთისსიყვარული ამაღლებს ადამიანს და ადამიანი უბადრო კი არსებაა ღვთის გარეშე და ღვთისსიყვარულით ის ხდება მეფე სამყაროსი. რაც იყო მეფე, როგორც შეიქმნა, ასეთი მეფე ხდება. ვისაც ეშინია ღვთისა და უყვარს ღმერთი, ის არის როგორც ბრტღვინავი ლომი. ესე ამბობს წმინდა წერილი, ბრტღვინავი ლომი. მაგრამ ღვთის სიყვარული არის პერპენდიკულარული და პარალელური, ხო? ასევე არის პერპენდიკულარულზე ვთქვი და პარალელურიც არის სიყვარული. ამ პარალელის გარეშე არ არსებობს სიყვარული, იმიტომ რომ ჩვენი ცხონება არის მოყვასისაგან. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ბევრი უძლურება გვაქვს და ბევრი წინააღმდეგობა გვაქვს და დაცემულობა, ეგოიზმი, რომელიც ეწინააღმდეგება ამას და ეს ნამდვილად არის დიდი წინააღმდეგობა, სხვა გზა ცხოვრებაში არ არსებობს. ეს არის ღვთისსიყვარული და მოყვასისიყვარული. პავლე მოციქული სიტყვებით რო ვთქვათ, ამაზე აგებული მთელი ჩვენი სარწმუნოება. იმიტომ რომ მოყვასის გარეშე ღმერთს ვერ მოახლო, ვერც მოყვას შეიყვარებ ღმერთის გარეშე. პავლე მოციქული ამბობს, უკვე თუ მრავალი ახლა ზუსტად არ მახსოვს ეს ტყვე, მაგრამ სიყვარულის გარეშე ვარო რკინა გამოუცრდო. ხმაურიანი. ხო. ხმაურიანი, ანუ მხოლოდ ხმაურიანი, მხოლოდ ხმა აქვს რა. კი ბატონო. მაყურებელი გვყავს, მოვისმინოთ კვლავ კითხვა. გისმენთ ეთერში ხართ? გამარჯობათ, მოგესალმებით, გამლოცეთ მამაო. თუ შეიძლებოდა ჩემი მოკრძალებული აზრი გამომეთქვა, რა თქმა უნდა, ეს ცოდვილი ადამიანი ვარ, მაგრამ მაზიარებელი ვარ და ყოველთვის განვიცდიდი დანაკლის, რა არის სიყვარული და რა გრძნობაა ეს, როცა აი გიყვარს ის, ვინც შენ კარგად გექცევა, ეს ცხადია, კარგია, მაგრამ ისე უფალს დავესესხე მის წმინდა სიტყვას, რომ სიხარული, რომელიც თქვენშია, სავსებით იყოსო და თან წმინდა პაისი მთაწმიდელი სიტყვებით მესმოდა, რომ სულო, აი ჭეშმარიტი სიმდაბლე ის არის, როდესაც შენ იდევნები გჩაგრავენ და შენ თურმე გიხარია და თან ლოცულობ მისთვისო და სულ ყოველთვის მქონდა ეს თხოვდი უფალს ზიარებით წინ, რომ ღმერთო, დედავ, აი ეს გრძნობა მომეცეს მეთქი და აი მართლა ეს განვიცადე ეს გრძნობა, იმიტომ რომ როდესაც აი არარაი ძალგით გარეშე ჩემსა უფალი ბრძანებს, ხომ, დარჩით ჩემში, თუ უფალი ჯვარზე იყო, მას შუბი აგმირა ლონგინო დასისთავმა, მან კი არ დაწყევლა, თვალი ქონია დაზიანებული და ის გადმოტინებული სისხლი და წყალით განიკურნა მისი თვალები და ბებიას ხშირად უკითხავდი ხოლმე ამ ლოცვას და სულ მიკვირდა ღმერთო ეს რატო არის ეს ლონგინო დასისთავის ლოცვა მეთქი და გავიგე და ძალიან შეგრძნებადი გახდა ეს ჩემთვის. მადლობა. დიდი მადლობა ზარისთვის. გაგახაროთ ღმერთმა. მარიამი გვწერს რამე ხო არ უპასუხებთ? კითხვა არ დაუსვია. ხო, არ. ცოლი და ქმარი იმ ქვეყნადაც ერთად იქნებიანო? ხორციელებრივი ცხოვრება არ იქნება. ანუ ეს კითხვა კლასიკური კითხვა, მაცხოვარს დაუსვე და ცხოვრება გარდაცვალების შემდეგ იქნება ანგელოზებრივი. დიახ. ანგელოზებს კი სქესი არ გააჩნია. არც იქორწინებენ, არც იქორწინებენ, არც განქორწინდებიან. კი ბატონო. როდესაც გიორგი გვწერს, ესე იგი, როდესაც ჩემს ცხოვრებაში არასასურველი შედეგი დგება, მაგალითად უკურნებელი სენი და ასე შემდეგ. ამ დროს მადლობ უფალს, მაგრამ ამავდროულად თითქოს მაბრკოლებს რაღაც. ვფიქრობ, რა შუაშია ღმერთი, ეს ყველაფერი ხომ ჩემ თავს თვითონ მოვუტანე. რატომ უნდა ვუმადლოდე ღმერთს, მასაც ხომ არ სურდა ეს. ამდენად სწორი არისო ეს მიდგომაო და ეს მოსაზრება. რა თქმა უნდა, ადამიანი შეიძლება ადამიანის განმოდის ეს და შეიძლება ჩვენ აგვერიდებინა ეს ყველაფერი. მაგრამ ჩვენ ყველაფერს უნდა შევხედოთ, ყველაფერი რაც ხდება ჩვენს გარშემო, კარგიც, ცუდიც, სნეულებაც, მძიმე სნეულებაც, ჯაჭვის სნეულებების, ყველაფერს უნდა შევხედოთ როგორც ღვთის განუზომელი სიყვარული. იმ წუთში შეიძლება ამას ვერ ხვდებით ჩვენ, მაგრამ ღმერთი არ დაუშვებდა მაგას, რომ ჩვენთვის არ ყოფილიყო საჭირო. და თუ ადამიანი დაითმეს მოთმინებით მიიღებს ამას, თუ ადამიანი გამოსწორებას დაიწყებს, თუ ადამიანი შეეცდება შეცვალო საკუთარი ცხოვრება და ღმერთთან მიახლოება, აი ამ განგებულებას მერე დაინახავს. და გაუცდება და მაშინ აღუვლენს მართლა მადლობას ღმერთს. მაგრამ იმ წუთში, როგორც ამბობს ენგეტე ბრანჩანინოვი, იმისთვის რომ შფოთი მოვიაროთ, უნდა ერთადერთი ვიცოდეთ, რომ ყველაფერი ღვთისაგანაა და ამიტომ უნდა თქვა ავაზაკი სიტყვებიო რა, ცოდვები, ცოდვათა ჩემთა მომეგების მე კურთხეულ არს უფალი ამერიკიდან და მეკუნისამ. დიდება შენ დამერთო, დიდება შენ დამერთო, დიდება შენ დამერთო. თუ ამას შეძლებს ადამიანი, განსაცდელი მოიტანს საკუთარ ნაყოფს. შეიძლება ფიზიკური კურნებას მიიღოს ადამიანმა და სულიერს მიიღებს და მიიღებს. კი ბატონო. მარიამ იგრძნობს, როდესაც აღსარება ვთქვი პირველად, რაც ყველაზე მეტად მაწუხებდა ის მოამბე მოძღვარს, თუმცა სხვა ცოდვებზე ასე დაწვრილებით არ მისაუბრია და ეხლა თითქოს მაწუხებს ამდენი წლის მერე. ახლა მიჭირს ისევ თავიდან და იმის თქმა, რომ მაშინ ეს ვერ გითხარით და ახლა უნდა გითხრათ. ამას ვერ ვეუბნები. რა ვქნა, როგორ მოვიქცეო? უნდა გადალახოს ხათრი სულხან საბას ლექსიკონში ხათრი ეს განმარტება არის ღალატი. კი. ხო და ამიტომ ეს არის საკუთარი თავის ღალატი. ის რაც აწუხებს, რაც დამალა, რაც შეასხვაფერისა გაალამაზა და არ გააშიშვლა, ასე ამბობენ. აღსარებაში მაშინ მოაქვს აღსარებას შედეგი, როდესაც შენ საკუთარ თავს უდგები როგორც მტერს. ანუ მტერს როგორ უდგები, არაფერს არ პატიობ. ყველაფერს აშიშვლებ. ყველაფერს გულწრფელად მიიგებ. აი მაშინ ღებულობს ადამიანი შვებას. კი ბატონო. ამიტომ უნდა მოუბრუნდეს და უნდა უთხრას აუცილებლად. კეთილი. ნუგეშის მიმღები უფრო მეტ განსასწრელს მიიღებსო, წავიკითხე ერთ-ერთი მამის მოძღვრებაში. და ვიცი რომ უნდა ანუგეშო განსასწრელში მყოფიო. ნუ ეს კითხვა არ არის ფაქტიურად. ანუ ნუგეშის მიმღები უფრო მეტ განსასწრელს მიიღებსო. არა, ეგრე არ არის. უფრო მეტ განსასწრელს არა. ჩვენ ვიცით ესეთი სწავლება, რომ ყოველ ნუგეშს მოყვება განსასწრელი და ყოველ განსასწრელს მოყვება ნუგეში. და არა ის რომ ნუგეში მიმცემი. კი ბატონო. როგორ ვებრძოლოთ სასო წარკვეთასო? სასო წარკვეთილება ერთ-ერთი მომაკვდინებელი ვნება, ცოდვა და ერთ-ერთი ყველა საშიში, რომელიც საკუთარ თავს შეიცავს ურწმუნოებას, უიმედობას, უმადლობას, უმადურობას და ასე შემდეგ. ამიტომ ბუნებრივია ამასთან შეგუება არ შეიძლება, იმიტომ რომ თუ შეეგუება ადამიანი ძალიან დაზიანდება. სულიერი ცხოვრება თუ ადამიანი სწორად ცხოვრობს, ადამიანი სწორი სულიერი ცხოვრება ცხოვრობს, მას ეს სასწორკვეთილები სული განაშორება. იმიტომ რომ ესე ამბობენ, რომ სასწორკვეთილები სული არის ამასუფლის სული არის რა. უღმერთობის სული არის. არა რელიგიურობის სული. ღვთის წიაღში რო არ ცხოვრობს ადამიანი, საღვთო წიაღში. და შეუძლებელი ამას ვინმე გაექცეს. მაგრამ არის ბევრი ქრისტიანი, რომელიც არის ეკლესიაში, მაგრამ მაგას ასწარკვეთილი. ესე იგი ცხოვრები უნდა შეცვალოს მისი მიდგომები. ჩვენ ვიცით, რომ უდიდესი მადლი მოაქვს ადამიანისთვის სწორ აღსარებას. პირდაპირ ნუგეში მოდის. კი. ეხლა სადაც ნუგეში მოდის, ხო საწყვეტილება ხო მიდის იქ. რა თქმა უნდა. მოძღვართან საუბარი. იმიტომ სასურველ ტკივილობას ახასიათებს ეს სიბნელე, რა. წყვდიად შეამყოფებს ადამიანს რაღაც გამოუვალ მდგომარეობაში, თქვათ რა, რაღაც უამრავ წინააღმდეგობებს, როდესაც საუბრობ, მარტო არ რჩები, მარტო არ უნდა დარჩე საკუთარ თავთან. იმიტომ როგორც კი მარტო რჩები, ადვილად გასანადგურებელი რჩები. მაგრამ როგორც კი გამოცდილ ადამიანს ესაუბრები, მაშინვე იფანტება ყველაფერი. ეს მეორე, წმინ აღსარება, საუბარი. ეხლა ჩვენ ვამბობთ, ეხლა ვეგეზიარებით ყოველ კვირას, მაგრამ ნუ გესარღვებულოთ, მაგრამ განა იმიტომ რომ ნუ ზიარებაში არ არის ნუგეში. უდიდესი ნუგეშია ზიარებაში. თუ ვიცხოვრებთ სულიერად, ვილოცებთ და ასე შემდეგ. ასევე უდიდესი ნუგეში მოაქვს ადამიანს წმინდა მამების კითხვას. ადამიანთან საუბარი, მოძღვართან საუბარი ძალიან კარგია. მაგრამ ვინც იცის, ვინც კითხულობს და წმინდა მამებს და ყველა ქრისტიანი უნდა კითხულობდეს წმინდა მამებს. წმინდა მამები ფანტა ყველა წუხარებას, ყველა საცორკუთილებას, ყველა გაუგებრობას. საცორკუთილება მოდის გაუგებრობიდან, ხო? კი ბატონო. იფანტება წმინდა მამების სისტემატიური კითხვით. ეს არის საოცარი საჩუქარი, რომელიც ღმერთმა ადამიანს აჩუქა. რა თქმა უნდა, წმინდა წერილიც. ამაში იგულისხმება წმინდა წერილის კითხვაც, ესეთი წერილიც. და ეს რაც სულიერი და ცხოვრების წესის ჯანსაღი ცხოვრების წესით. ადამიანი ზომიერად უნდა ცდილობდეს, უნდა შრომობდეს. ამას ქვია ფიზიოთერაპია. და ერთი მაგალითი არის, ერთი მდიდარი კაცი ეპისკოპოსთან ჩავიდა და მოკლედ დეპრესია ჰქონდა და ვერაფრით ვერ განიკურნა. წამლები, ექიმი, ყველაფერი და ერთი რჩევა მისცა რა, რომ ბაღი მოაშენეო რა. ამას საშუალება ჰქონდა რა. ბაღი მოაშენა, ბაღთან კიდე რაღაცა ბოსტანი, სახლი ააშენა, ესოჩი გადავიდა და ამან მისცა უდიდესი შვება. მიწასთან ურთიერთობა. ჯანსაღი კვება, ფიზიკური აქტივობა, ბუნებასთან ურთიერთობა და სიყვარულის გარემო. ადამიანებთან ურთიერთობა, რომლებიც არიან მატარებლები დადებითი ძალების და ენერგიების. აი ეს ყველაფერი ადამიანს ნელ-ნელა, რაც ყველაზე მთავარია, არ უნდა დაიხიოს უკან. დემონი ყოველს ეუბნება, ყოველს აშინებს. პანიკური შეტევა ქვია ამას. მამები ამბობენ პანიკური შეტევა ომში გამოიყენებოდა რა. ანუ ჯერ იწყებდნენ რაღაცა ვთქვათ პანიკურ იმას ზემოქმედებას ჯარისკაცებზე. ან რაღაც ჩართავდნენ, ან გადაყრიდნენ იმას რა ქვია, ან რაღაც მუსიკას რთავდნენ, ან მარშით მიდიოდნენ და აშინებდნენ და შეშინებულის დამარცხებას რა უნდა? საზოგადოების დროს დემონის მთავარი იარაღი არის ადამიანის პანიკა. როცა ადამიანი არის პანიკაში, რა უნდა იმის დამარცხებას? ამიტომ უნდა თქვას ადამიანმა, რომ პირველი საკუთარ თავს არ მეშინია. განვე ჩემგან მართლობ სატანა და დაიწყოს ბრძოლა. თუ ადამიანი იწყოს ბრძოლას, ღმერთი მასთან არის და თუ ღმერთი მასთან არის, ვინ დაამარცხებს მას? რა თქმა უნდა, ვერა. კი ბატონო, გავაგრძელოთ ჩვენი კითხვები. ქალბატონი გვწერს ერთ-ერთი შვილები მიყვარს ეგოისტურად და როცა იმ ადამიანთან უნდება მისვლა, ვიზეც მე გულში ბრაზი მაქვს, უეცრად წყევლაც კი მომსვლია. მეზიზღება თავი, ანუ თუ იმ წუთას ჩემთან არ უნდა შვილს, ამის გამო როგორ შეიძლება წყევლა გამიჩნდეს საკუთარ შვილზე. რა გავაკეთო? მით უმეტეს რომ ეკლესიაში დავდივარ, მაგრამ აი ასეთი საშინელება მჭირსო. სამწუხაროდ ჩვენ ყველანი დავდივართ ეკლესიაში, მაგრამ ვიცით რა ძნელია ცვლილება, ჩვენი საკუთარი დავიცვლილო ჩვენი ჩვევების და ის ქართული ანდაზეც რომ ჩვევაო რჯულზე უმტკიცესიაო, აქ მუშაობს რა. ანუ ის ინსტინქტი, ერთი მხრივ არის ძალიან ძლიერი ინსტინქტი და ქართული დედის ინსტინქტი, ახლა ამაზე უფრო დიდი მე არ მინახია, მაგრამ ამას თუ არ მივეცით სულიერი მიმართულება, რა თქმა უნდა, ასეთ რამეს მოგვიტანს ჩვენ ყოველთვის. ანუ ჩვენი სიყვარული უნდა განვასულიეროთ. თუ არ განვასულიერებთ, ჩვენ დავიტანჯებით იმიტომ რომ ყოველთვის ვერ მივიღებთ იმას, რასაც ვითხოვთ. იმიტომ რომ აქ ეს უზარმაზარი სიყვარული მშობლის იდება შვილში და ის უკან არ ბრუნებს და ამაზე ადამიანი ნადგურდება რა. მხოლოდ განსულიერებით, თუ განვასულიერებთ და სულიერი თვალით შევხედავთ ამას და ღვთისმცნებებით შევყვებავთ და სულიერი კანონებით შევხედავთ, მაშინ მოხდება ამის დაბალანსება და ჩვენც დავისვენებთ. მივანდოთ უნდა ადამიანი ღმერთს. კი ბატონო. მარიამი გვწერს, ვარ აღსარებელი, მაზიარებელი, მერიდება ამის თქმა, მაგრამ სიმშვიდეს ვერ ვპოულობ, სულ გაღიზიანებული ვარ და მალე ვბრაზდები. არ მინდა ასე ვიყო, ასეთი არ ვიყავი, როგორ მოვიქცე, როგორ ვუშველო თავს, როდესაც ტაძარში ვარ, მშვიდად ვარ, სახლში კი გაღიზიანებულიო. ეს არის პირველ რიგში, რაც ადრე ვთქვი ჩვენ, რომ ტაძარი მართალია გვაძლევს ნუგერს, დიდ ნუგერს და იმიტომაც ვიკრიბები ჩვენ ტაძარში, რომ გვგრძნობთ ამ ნუგერს. მაგრამ შემდეგ იწყება მეორე პროცესი, რომ ის რაც ჩვენ ვღებულობ ტაძარში, ის უნდა განვახორციელოთ ცხოვრებაში. სამწუხაროდ, ჩვენი ცხოვრების წესი, ჩვენი ოჯახების წესი არ არის ქრისტიანული, სულიერ პრინციპებზე აგებული, არც ჩვენ ვართ ასე ჩამოყალიბებული და აი ეს წინააღმდეგობა ხდება რა. ერთი სასულიერო მწერალი ესე ამბობს. ჩვენ ვართ ქრისტიანები ნათლობით, მაგრამ ცხოვრების წესი წარმართები ვართ. ამიტომ აი ეს ორი წარმართის და ქრისტიანის დაპირისპირება იწვევს აი ამ პრობლემას. ნელ-ნელა ქრისტიანული კულტურა, ქრისტიანობა არ არის მხოლოდ ტაძარში მისვლა და სადევნებოში მონაწილეობა. ქრისტიანობა პირველ რიგში შემეცნებაა ქრისტიანობის, სულიერი სწრაფა ღვთისკენ, სულიერი ვთქვათ პრინციპები უნდა ჩამოუყალიბდეს ადამიანს, ლოცვითი კანონი ისწავლოს, ნელ-ნელა სულიერ ლიტერატურაში გაეცნოს, სულიერი საუბრები მოისმინოს, რომ ამით შეითვისოს ის დეფიციტი, რაც ჩვენ გონია რომ მონათლულები ვარ და მართლმადიდებლები ვართ 20 საუკუნე, ამიტომ ვართ მაგარი მართლმადიდებლები. მაგრამ მართლმადიდებლობა უნდა შევიმეცნო და ეს შემეცნება არასდროს არ ჩერდება. არასდროს თუ გაჩერდა ადამიანი და რომელიმე ასაკში შეაჩერა თვითგანვითარება, დამთავრებულია მისი ქრისტიანობა, მაშინვე ეშმაკი მოაჯდება მხრებზე. და ამიტომ ამბობენ მამები, მთავარი არ არის როგორ დავიწყოთ, არ მნიშვნელოვანია როგორ დავიწყოთ, მაგრამ მთავარი როგორ დავამთავრებთ. და რო დაამთავროს ადამიანი, მუდმივად უნდა იმეცნებდეს. როგორც ამბობს მაცხოვარი, მოიცალეთ და გულისხმა ჰყავთ, რამე თუ მე ვარ ღმერთი. თუ არ მოიცალე სულიერებისთვის, თუ ამას დრო არ დაუთმე, თუ ეს არ გახდა შენი ცხოვრების წესის ყველაზე მთავარი ნაწილი, ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი. ჩვენ მარტო ნათლობა და მარტო ტაძარში მისვლა ვერ გვიშველეს. პირადი ღვაწლია საჭირო. პატარა, მაგრამ მაინც პატარა ღვაწლი. რატო გაქვია ყველა მოწამე ქრისტიანს ყველა მოღვაწე, მოსაგრე, მოღვაწე. მოსაგრეობა და მოღვაწეობა ერთ-ერთი მთავარი ნიშანთვისებაა იმისთვის, რომ ქრისტიანი ნომინალური ქრისტიანობიდან გახდეს რეალური ქრისტიანი. მაყურებელია ისევ მოვისმინოთ კითხვა. გისმენთ, ეთერში ხართ. მოგესალმებით. საღამოშვიდობის. მოგესალმებით, მამაო, დამლოცეთ, მამეო. იცოცხლეთ, გაიხარეთ. წყალობა მოგცეთ და ჩვენ წყალობა მოგცეთ სულიად საქართველოს. ამინ. ჩვენს პატრიარქს, ჩვენს უწმინდეს, ჩვენს წმინდა სინოდს, ჩვენს მეუფეებს და სულიად სამღვდელოებას, ერს, ბერს და მრევლს. იცოცხლეთ. აღსარებელი ვარ, მაზიარებელი ვარ, ეს 4 წელია უკვე რაც მეუღლე გარდამეცვალა 4 ავარიით და ერთმა გიცხოვნეთ. არ ვიცოდი, არ დავდიო ტაძარში და მადლობა მამაშოლა კეკელიას. რომ პირველად მაზიარა თვითონ მის თავისთან ტაძარში წინამძღვარი ბრძანდება ფედისცალობის ტაძრის და შემდეგ მამა იოანესთან ბორჯომში ხეცურიანთან ფეხბურთელების ნაკრების მამარდაშვილის მოძღვართან გადმომამისამართა და იქ ამისმენს და მას სწავლეს თუ რა არის მიტევება. ავარია შედეგად სხვა ის და საჩესთან და ჩემი მეუღლე გარდაიცვალა. მარიამი იყო საჩესთან და ესე მოხდა. აპატია და მეუტევე ის მძღოლი ვინც იყო და მასწავლეს მიტევება რაც არის. შემდეგ პრობლემები მოხდა მერე ჩემს მამიდაშვილებთან კერძო თანხასთან დაკავშირებით და მამაო მითხრა რომ ეგეც უნდა აპატიო, დიდ თანხასთან იყო საქმე და ეგეც მიუტევე და ეგეც ვაპატიე, ნუ ვისწავლე, მადლობა ღმერთს ყველაფრისათვის, რაც იყო, რაც არ და რაც იქნება ჩვენ ცხოვრებაში. მადლობა რომ ღმერთი შემაყვარეთ, მადლობა რომ სამშობლო შემაყვარეთ, მადლობა რომ სიკეთე შემაყვარეთ. მადლობა მამებო და მე ხმალამოღებული ადამიანი ვარ, ქრისტეს ჯარისკაცი ვარ და თქვენი ჯარისკაცი ვარ მუდამ. მადლობა ამ წყალობისათვის, რაც შემძინეთ. მადლობა ყველაფრისათვის. ღმერთმა გაგაძლიეროთ და გაგახაროთ, იცოცხლეთ. დიდი მადლობა თქვენ ასეთი სიტყვებისთვის. ესე იგი, რამდენად სწორია ადამიანს სურდეს სულიერი ნიჭები, თუნდაც არ ითხოვდეს ამ ყოველივეს ლოცვაში. სულიერი ნიჭები გააჩნია რა ნიჭები აქვს. არის აუცილებელი ნიჭები, რომელიც ჩვენ გვჭირდება ლოცვისთვის, მაგალითად სიმდაბლე, საკუთარი თავის ხედვა, ეს მაგალითად ცინანული. მამები ითხოვენ, რომ პირველ რიგში ითხოვეთ ცინანულის ნიჭი, იმიტომ რომ ეს არის მთავარი საფუძველი ყველა ნიჭთა საფუძველი არის. საფუძველია ყველაფრის. სინანულს მოაქვს, სინანული მოდის საკუთარი თავის, საკუთარი ცოდვების ხედვით, ეს არის უდიდესი უნარი და ეს თუ ხედვა აქვს და სინანული აქვს, ამით მოდის სიმდაბლე. და სიმდაბლე არის საფუძველი, ყველაფრის მიმღებია. ყველაფერს ჩვენ შეგვიძლია თუ სიმდაბლე აქვს, ყველაფერს ღებულობს ადამიანი, ყველაფერს აძლევს ღმერთი და თუ სიმდაბლე არ აქვს, რაც აქვს ყველაფერი მისთვის ისე იქნება მისთვის საწინააღმდეგო იქნება მისთვის. ამიტომ ნიჭები უნდა ვითხოვოთ, მაგრამ რა თქმა უნდა კადნიერებით არა და მაგრამ აუცილებლად არ უნდა ვითხოვოთ ახლა რაღაცა ლოცვაში გაბრწყინვება და რაღაც სულიერი ნათელი და რაღაცა ესეთი ნიჭები არ უნდა ვითხოვოთ, მაგრამ ის რაც აუცილებელია და საფუძველია ქრისტიანული ცხოვრების და საფუძველთა საფუძველია, ის უნდა ვეთხოვოთ, მუდმივად უნდა ვითხოვოთ და მუდმივად უნდა ვეძებოთ. კი ბატონო. მაყურებელია ისე მოვისმინოთ კითხვა. გისმენთ ეთერში ხართ. დიახ, გამარჯობა. ესეთი შეკითხვა მაქვს თქვენთან. რამდენად ცოდად იცვლება ეს აი ის გადანერგვა იქნება ეს ტუჩების გავიდება და ეს ცვლილება რა მოკლედ ადამიანს რაც ღვთის მიერ მიეცა და მერე დღეთა განმავლობაში აი მაგალითად სიმოლეტომ შეაწუხა და ან თმა გადაინერგა ან ტუჩები არა აქვს ქალის შემთხვევაში და გაიდიდა. ეს თუ იცვლება ცოდვაც აი ეს რო გითხრათ. გმადლობთ კითხვისთვის. ვერ გავიგე ზუსტად. ანუ აი ფიზიკური ცვლილებები, ხო? ფიზიკური ცვლილებები, კი. ჩვენ ხო ვილაპარაკეთ მაგაზე, მაგრამ ისევ გავმეორდები, რომ ქრისტიანისთვის, ახლა ჩვენ ვლაპარაკობთ ქრისტიანებისთვის, იმიტომ რომ ახლა წარმართების სხვა კულტურა აქვს და სხვა ისა აქვს, მაგრამ ქრისტიანებს ვლაპარაკობთ. დიახ. ქრისტიანისთვის მთავარი ორიანტირი, მთავარი სიმდიდრე არის მისი შინაგანი სიმდიდრე. შინაგანი კულტურა, იმიტომ რომ აქ შინაგანად ადამიანი ხვდება ღმერთს. კი ბატონო. და ამიტომ ამაზე ძვირფასი მისთვის არაფერი არ არის. გარეგნული უნდა იყოს შესაბამისობაში რა, ნორმალურად რო გამოიყურებოდეს და როცა აქცენტი გადადის გარეგნულზე უკვე რა, გარეგნულზე. ხშირად ვთქვათ, არის რაღაცა, რაც შეიძლება ნაკლი ქონდეს ადამიანს და გაასწავლოს, ვთქვათ, ეს კიდე მისაღებია, ვთქვათ რა, რაღაცა ნაკლი ქონდეს ფიზიკური ან რაღაცა და ეს გაასწავლოს. ეს კიდე მიღწევა. მაგრამ როდესაც ახლა ხაზგასმულად აკეთებს აქცენტს ადამიანი იმისთვის, რომ სექსუალურად გამოიყენებოდეს და რაღაცა ზემოქმედება მოიქონა და რაღაცა ეს იმას, ეს უკვე არ არის ქრისტიანული რა. კი ბატონო. ახლა ტუჩების გაბერვა და კიდე რაღაცა მე მგონი მაგისთვის არის ახლა მე მგონი რა. კი. ჯერ არ უხდება. რა თქმა უნდა. მაყურებელია ისევ მოვისმინოთ კითხვა. გისმენთ? დამლოცეთ მამაოებო. მერთმა დაგლოცოთ. დამლოცეთ მამაოებო. მერთმა დაგლოცოთ, მერთმა. აი, ისიც რა მაინტერესებს, 12 წლის ბავშვმა ყოველდღიურ ცხოვრებაში როგორ უნდა იცხოვროს, რომ მართალი იყოს და ასეთია მეორე შეკითხვა, რომ აი სხვისი შეცდენა ცოდვა ეს ჩაგდება მხოლოდ მაშინ ითვლება თუ ნებით აკეთებ და თუ რაღაცა მიზანი გაქვს თვისაცნო და აი მაგალითად არ იცი კის გეტყვის ან არა, მაგრამ შენ მაინც იგის გზე მიდიხარ, გაბრასდეს და იცი რომ შეიძლება გაბრასდეს, შეცდენაა მაინც. მე ვერ გავიგე და ხო ვერ მეტყვი შენ რა. ანუ ცოტა ჩემთვისაც გაუგებარი იყო ეს კითხვა რა. ბავშვზე? ბავშვზე როგორ უნდა იცხოვროსო სწორადო, როგორც მახსოვს ხო? რა რაღაც შესთომები მოეთხოვება თუ არა თუ რა. ეხა ბავშვი ალბათ ოჯახის გარემოს აქვს დიდი მნიშვნელობა რა. დიახ. ეხა ბავშვურ სიცელქეს ეხა ვერ შევზღუდავთ, ეხა ეს ბუნებრივი არის. რა თქმა უნდა უზრდელობაში და უხეშობაში და ვთქვათ ეს უნდა რაღაცა შევეცადოთ, რომ ეს რაღაცა არ გავაკეთებენ დანარჩენი. ეხა ბავშვი უნდა თამაშობდეს, რაღაცა ვითარდებოდეს ყველაფერი, მაგრამ გარემო სადაც ცხოვრობს ბავშვი, ეს არის უმნიშვნელოვანესი. და არა მარტო გარეგნული გამოვლინება, ვთქვათ, ოჯახის რა, ვთქვათ, საქმეები, არა მარტო, არამედ შინაგანი მდგომარეობა მშობლის. თურმე ესე ამბობენ, ვთქვათ, ესეთ გამოცდილი ადამიანები, თურმე ბავშვზე განსაკუთრებით მოქმედებს მშობლის შინაგანი მდგომარეობა და ოჯახის სულისკვეთება. რა არის ოჯახში, რა სული ტრიალებს? ეს არის განკითხვის, სიძულვილის, ამპარტავნების, მატერიალიზმის, ამქვეყნიური გამიწიერების სული. თუ იქ არის სიკეთე, ვთქვათ, სიყვარული, ურთიერთპატივცემა, სამშობლოს სიყვარული, ადამიანებისადმი ლოიალური დამოკიდებულება და აი ამიტომ ამბობენ, რომ მშობლის ღირებულებათა კიბე, რომელიც არის, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანიად მოქმედებს ადამიანზე. რა ღირებულებებია? რომელია მის ღირებულებების მთავარი სათავეში რა არის ღირებულებები? შინაგანად გადავცემთ ჩვენ შვილებს ყველაფერს, კარგსაც და ცუდსაც. ამიტომ თუ გვინდა რომ ბავშვმა კარგად იცხოვროს და კარგად იყოს, ამას ეს უნდა მოვაწესრიგოთ. კი ბატონო. რა არის ყველაზე დიდი ცოდვაო? ყველაზე დიდი ცოდვა ჩვენ თქვით, სახარებაც ამბობს მაგას, ჩვენც ვილაპარაკეთ მაგაზე, ალბათ არის სასვარკუთილება. დიახ. სასვარკუთილება თავის თავში შეიცავს ღმერთის უარყოფას. ანუ ღმერთის უარყოფა და სასვარკუთილება თან იცით რა არის? შეიძლება ღვთის უარყოფა ქონდეს ადამიანს, მაგრამ შეინადოს. დიახ. მაგრამ თუ სასვარკუთილებაში ადამიანი საბოლოოდ და გადაჭრა ეს სინანული და აღარ აქვს ეს უნარი ეს არის ყველაზე მძიმე ცოდვა, იმიტომ რომ ყველა ცოდვას ეკურნება. ყველა ცოდვა შეიძლება ოღონდ ადამიანმა თქვას უფალო შემიწყალე. ყველა ცოდვას. არ არსებობს ცოდვა, რომელიც განუკურნებელი დარჩება. მხოლოდ საზრგოთილებას და უნალობას არაფერი არ შველის. კი ბატონო. რა სიხშირით უნდა ეზიარებოდეს მორწმუნე ადამიანი? ხშირად უნდა ეზიარებოდეს. მაგას ასწავლის ეკლესიის სწავლებაც არის ეგეთი და რაც შეიძლება ხშირად ეხა ეგ უკვე მოძღვართან შეთანხმებით უნდა. როგორ განვიკითხოთ საკუთარი თავიო და უნდა განვიკითხოთ თუ არაო? რას ნიშნავს ეხა საკუთარი თავის და თქვა სინანული ითვალისწინებს მაგას, თქვა საკუთარი თავის განკითხვა ნიშნავს ცოდვების დანახვას. როდესაც ადამიანს რაღაცა პრობლემა აქვს, კონფლიქტი აქვს, უნდა დაიწყოს ადამიანმა საკუთარი თავიდან, როცა ადამიანი ცოდვაში ვარდება, საკუთარი თავიდან დაადანაშაულოს, მაგრამ ეს არ ნიშნავს თქვათ რაღაც დამონათება საკუთარ თავის და თქვათ უიმედობაში ჩავარდნას რა. საკუთარი თავის ხედვა ეს არის უდიდესი ნიჭი, ნიჭია, სულიერი ნიჭია, რომელიც ღმერთი აძლევს მას. როცა ხედავს ადამიანი საკუთარ შეცოდებებს, იმიტომ რომ ჩვენი შეცოდებები ხედავთ თუ არ ხედავთ, მაინც გვაქვს. წამი არ გადის, რომ ჩვენ არ გქონდეს შეცოდებები. წამი არ გადის, რომ ჩვენ არ ვაფრქვევდეთ ცოდვის ენერგიას. და ადამიანი ამიტომ რატო ამბობენ, რომ ადამიანს უნდა ქონდეს მუდმივი სინანული? იმიტომ რომ მუდმივად ცოდავს. და უბრალოდ თუ ხედავ შენ ამას, ესე იგი შენ უკვე ხარ ნორმალურ ჭრილში, ნორმალური აზროვნების ჭრილში ხარ. თუ შენ ამას არ ხედავ, ესე იგი შენ საღვთისმეტყველო განათლებაც რო ქონდეს და ვთქვათ ღვთისმსახურიც რო იყოს და ასე შემდეგ, შენ არაფერი არ შეგიძენია. არაფერი არ შეგიძენია რა. ყველაზე მთავარი თვისება არის ეს. დანახვა საკუთარი ცოდვების. კეთილი, როდესაც უფალს მადლობას ვუხდით ან ღვთისმშობელს შევთხოვთ რამეს, მივდივართ ხატებთან და ვადიდებთ და შევთხოვთ. მაინტერესებს, რატომ არ შეიძლება უფლის ხატის წინ დავდგეთ და როგორც ახსარება, ისე ვესაუბროთ უფალსო? შეიძლება კი არა, ეგ არის სწავლება მამების. ძალიან ბევრი მამა ასწავლის ამას, რომ თქვი მცირე ახსარება საღამოს ლოცვების წინ დღის განმავლობაში რა შესწოდე. სინანული არ არის მხოლოდ ის მაშინ, როდესაც ჩვენ მივდივართ მოძღვართან და ვამბობთ ახსარებას. სინანული იწყება შენანებით. შენანება და ხედვა და იწყება იქ სახლში ხატებთან. და ეს იმისთვის, რომ სინანული იყოს სრულყოფილი რო იყოს და ჩვენ ახსარებაში სრულყოფილად რო ვთქვათ, ეს უნდა ესეთი მუშაკობა უნდა ქონდეს, ესეთი უნარი უნდა ქონდეს ადამიანი, უნდა ძალიან კაია ყველა ამბობს, მაგრამ ძალიან რთული გასაკეთებელია. ჩვენ საღამოს საერთოდ არ გვახსოვს სულიერი ცხოვრება. ისე ვართ დადრგუნულები და ისე ვართ ამოვარდნილები კალაპოტიდან, რომ საერთოდ არ გვახსოვს სულიერი ცხოვრება, მაგრამ მამები ამბობენ, რომ ეს არის უდიდესი ქმედება, რომ ცოტა მაინც გაიხსენო და საკუთარი თავი დაადანაშაულო ცოტა. იქ პირდაპირ საღამოს ლოცვებში ერთი ლოცვა არის, სადაც პირდაპირ ჩამოთვლილია. აი უამრავი ცოდვაა ჩამოთვლილი. მაგრამ სამწუხაროდ სულ მექანიკურად ვკითხულობ, ვითომ შენ არ გეხება რა. და რისთვის არის ჩამოთვლილი? რა თქმა უნდა. და აი ბოლო კითხვა არის, ჩვენი დრო იწურება, გულში განკითხვა არის თუ არაო ახსარებაში სათქმელი, როცა ამას არ აღმოვთქვავთ. რა თქმა უნდა, ჩვენ შეიძლება არ ვამბობდეთ, გარეგნულად არ ვამბობთ, მაგრამ გულში როცა იონე კროშტატელი ამბობს, ასწავლის, რომ როცა გულში განეკითხა, ვიცოდე, რომ გულში მაშინ ეშმაკი ყავსო შენ. და ეხა ეშმაკი თუ ყავს გულში, არ უნდა თქვა ახსარებაში? კი. კეთილი. დიდი მადლობა მამაო მობრძანებისთვის, საინტერესო საუბრისთვის, ჩვენს ძვირფას მაყურებლებს შევახსენებ, რომ დღევანდელი გადაცემის გპასუხობს მოძღვრის სტუმარი გახლდათ ნარიყალას წმინდა ნიკოლოზის სახელობის ტაძრის მდივანმსახური დეკანოზი ზაქარია მარგალიტაძე. გადაცემას უძღვებოდა ლურჯი მონასტრის წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ტაძრის მდივანმსახური მღვდელი გურამ გალობიშვილი. დღევანდელი გადაცემის გამეორებით ნახვა შეგიძლიათ პარასკევს 13:30-ზე და სამშაბათს 10:30-ზე. ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით მომავალ ხუთშაბათს საღამოს 7:30-ზე საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების პირდაპირ ეთერში. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. ღმერთმა დაგლოცოთ და გაგახაროთ.